Business contract-ი ექსკლუზივებით მკითხველს და მაყურებლებს ჩვენი სატელევიზიო პროდუქტების მაყურებლები ასე ვთქვათ, ხშირად ანებიურებენ, ჯერ ისევ მიმდინარე კვირასაც ბევრი იყო ასეთი, მაგრამ ამჯერად თემურ ჭყონიასთან სალომე მეცხვარიშვილის ექსკლუზიური ინტერვიუ გამოვარჩიეთ. ბიზნესმენი, რომელმაც ბიუჯეტში გადასახადის სახით 84 მილიონი გადაიხადა, მისი შეფასებები ხშირად ბიზნესმენებისთვის უჩვეულოდ გულწრფელია. სიმართლე გითხრათ, თემურ ჭყონიას აქვს ის ქარიზმა, რომელიც ის ნებისმიერ სხვა ინტერვიუებისგან გამოარჩევს მუდამ სიახლეებით, მიუხედავად მისი ახალი მიღწევებისა და ასპარეზებისა მათ შორის ბიზნესზე. მოდი სალომე მეცხვარიშვილს მოვუსმინოთ, იგი გვერდება ჩვენი მეორე სტუდიიდან. სალომე, დილამშვიდობის, რაღაც დილიდან მაქვს ისეთი განცდა და ეჭვები, რომ შენს და ნინო კვინტრაძესაც პარასკევს ამოგიჩემებთ, აიმისოთ, რომ რაღაცა ერთგვარი შეჯამებასავით ვაკეთოთ კვირის, როგორ წავა ეს ყველაფერი. შემთავარია აი ესეთ ექსკლუზივები მოიტანე ხოლმე კვირის დასაწყისში, რაც მოახერხე თემურ ჭყონიასთან და გულწრფელობის ის ხარისხი, რაც შენს რესპონდენტებს ახასიათებთ. დანარჩენს უკვე მე მივხედავ და გადავწყვეტ. დილამშვიდობის და გისმენთ. დილამშვიდობის კიდევ ერთხელ და არ შემიძლია გიორგი არ დაგეთანხმო თემურ ჭყონიას ქარიზმასთან დაკავშირებით. რაც შეეხება თემას, როგორც მაყურებელს დავუპირდით, წარმოგიდგენთ თემურ ჭყონიასთან ინტერვიუს მეორე ნაწილს, სადაც ბიზნესმენთან ასევე ბევრი აქტუალური თემა განვიხილეთ, მათ შორის სესხების გალარება და პენსიონერების დასაქმების პროგრამა, რადგანაც პარასკევია და კვირას ვაჯამებთ, ყველაზე საინტერესო თემით დავიწყებთ, რომელიც თემურ ჭყონიას ბიზნეს გეგმებს უკავშირდება და რომელსაც სხვათა შორის საკმაოდ დიდი გამოხმაურება მოჰყვა ბიზნეს წრეებში და არა მარტო. თემურ ჭყონიამ ნატახტარში თამბაქოს საერთაშორისო მწარმოებლის British American Tobacco-ს ქარხნის აშენებას აპირებს, ასევე იგეგმება, რომ ნატახტარში ამავე ტერიტორიაზე გადავიდეს Coca-Cola-ს ქარხანა. თემურ ჭყონია ამბობს, რომ პროექტს 10 მილიონი ლარი დასჭირდება და მომავალი წლის მაისისთვის უკვე დასრულებული იქნება. ბიზნესმენი, რომელიც წელიწადში ბიუჯეტში 84 მილიონ ლარს იხდის, გააქტიურებას გეგმავს სასტუმროების მშენებლობის მიმართულებითაც. ჩვენ ავაშენეთ თბილისში ლოჯისტიკური ცენტრი, რომელიც უნდა მოემსახუროს აზერბაიჯანს, სასოფლოს და საქართველოს. ახლოს 3 მილიონი ევრო ჩავდეთ, წარმოუდგენელი, ეს არის ევროპული სტანდარტი. კოკოლის ქარხანა მინდა გადავიტანო ნატახტარში. იგივე ტერიტორიაზე მინდა სიგარეტის ქარხანა გავაკეთო. თუ გამოვა. იმიტომ British American Tobacco ესეთი კენტი და ესენი, რომელიც კავკასიაში ქარხანა არ აქვს. და მათთან მაქვს მოლაპარაკება და ნახოთ. ბიზნესმენი თამბაქოს ბიზნესში აქტიურდება, თუმცა მთავრობის მიერ მიღებულ გადაწყვეტილებას აქციზის მატებასთან დაკავშირებით არ აპროტესტებს. ჭყონია მიიჩნევს, რომ ალკოჰოლსა და თამბაქოზე აქციზის ზრდა გარკვეულწილად ჰუმანური ნაბიჯია, რომ მოხმარება შემცირდეს. თემურ ჭყონია ამართლებს მარჯვენა საჭიან ავტომობილებზე აქციზის ზრდასაც. საწოლთან დაკავშირებით კი აღნიშნავს, რომ საქართველოს მსოფლიო ბაზრის ნაწილია, შესაბამისად დამოუკიდებლად გადაწყვეტილებას ვერ მიიღებს. არჩეულია იმაზე საწყობზე, რაც საერთაშორისო ფასებზე დამოკიდებული, საქართველოში შემოიღოს ის რეგულაციები, რომელიც შემჭირდება. ვერ გააკეთებს. არ არის ეს აი პრემიერ-მინისტრი თქვა კვირიკაშვილი, საქართველოს პრემიერ-მინისტრია, თორემ სოფლიოს პრემიერ-მინისტრი კი არ არის. ხო, მაგრამ აქციზის არ შეუძლია. შემოიღო იმის გამო, რომ დამოკიდებული იმაზე. არ შეუძლია ინტეგრირებული არ იყოს. ის რა პროცესებსაც ის აკეთებს, თქვა დამოკიდებულია თურქეთზე, დამოკიდებულია რუსეთზე, დამოკიდებულია სოფლიო ბაზარზე. როგორც აღნიშნეთ, თემურ ჭყონიას სახელმწიფო პროგრამების შესახებაც ვკითხეთ, მათ შორის ლარიზაციის გეგმაზე, რომელიც სესხების გალარებასაც ითვალისწინებს. ბიზნესმენი ამბობს, რომ მას ლარიზაციის გეგმა მოსწონს, თუმცა მოსახლეობას ამის აღქმა გაუჭირდა და გალარებაზე მცირე მოთხოვნა ფიქსირდება. სახელმწიფო შემოგთავაზა გალარების პროგრამა. მე მართალი გითხრათ, თვითონ ეს თემა მომეწონა იმ ვარიანტში, რომ ესეთი დოლარზე მოთხოვნილება შემცირდება. მაგრამ ხალხმა ვერ გაიგო რატომ. ამ დროს წავიკითხე რაღაც იმაში, სალომე, რომ დიდი მოთხოვნა არ იყო, რატომ? ცოდნა არ ყოფილა. ეს გალარების პრობლემა კი არ არის. ადამიანს ნობა არ აქვს. ან ცოდნა არ აქვს.
ეს პროგრამა არის გენიალური, უბრალოდ ვერ განავითარეს სასიაფასებს ბიზნესმენი ქართული ოცნების წინასაარჩევნო პროგრამას ცხოვრება გრძელდება, რომელიც პენსიონერების დასაქმებას და ამ მიმართულებით ბიზნესის წახალისებას გულისხმობს. თემურ ჭყონია ამბობს, რომ კოკა-კოლაში ბევრი პენსიონერი მუშაობს, თუმცა კიდევ არის შესაძლებელი სხვადასხვა სფეროს სპეციალისტების, რჩევლის ან კონსულტანტის პოზიციაზე დასაქმება. ბიზნესმენი მზადაა ამისთვის 200-300 ლარიანი ხელფასი გადაიხადოს. ამდენი პენსიონერი არსებობს, რომლის გამოყენება ჩვენ შეგვიძლია. სულიერობისთვისაც მინისტრები ვთქვათ, როგორი საინტერესო რომ მინისტრი იყოს, ვთქვათ, ყოფილი მინისტრი, ჩემი რჩეველი. წარმოიდგინეთ, ხო? რომელიც 2 საათით მოდის ჩემთან. ან მაგარი ინჟინერი იყოს რჩეველი დაწყების დამწყებ ინჟინერთან. ან ეს პროგრამა კრიტიკაში რომ დაიწყო, იყო გენიალური. უბრალოდ ვერ განავითარეს ეს იდეოლოგია. ამისთვის ხელფასს გადაუხდით ბატონო. კი, 200-300 ლარი, რა თქმა უნდა. უფრო მეტი, ვიდრე პენსია. აქ საუბარი არ არის სიმდიდრეზე, აქ საუბარი არ არის დაკმაყოფილებაზე, საუბარი არის ადამიანის მორალური მხარდაჭერაზე. მე ესე გავიგეს. ბიზნესმენს მოსწონს ეკონომიკური ატაშეების ინსტიტუტიც, თუმცა მიიჩნევს, რომ მათ ინვესტიციების მოზიდვის მიმართულებით გარკვეული გეგმები უნდა დაუწესდეთ. ის მოხელე კი, რომელიც გეგმას ვერ შეასრულებს, უნდა გათავისუფლდეს. გაიგოს გეგმა, რომ ამ წელიწადს მე თემურ ჭყონია ატაშე თქვათ ეს უნდა მოვიტანო საქართველოში, ვთქვათ 200 მილიონის ინვესტიცია. თუ არ მოვიტანე მივდივარ. ის რომ მე ვცდილობ და არაფერი არ გამომდის და ჯამაღლის ვიღებ, ეს შეცდომა. როგორც წლის ბოლოს შენ 200 მილიონი ინვესტიციას არ მოვიტოვებ, შენ მიდიხარ. თემურ ჭყონიას ბოლო პერიოდში გააქტიურებული თემის შესახებაც ვკითხეთ, რაც ბანკების მიერ არაპროფილური აქტივების ფლობას და კანონით ამ საკითხის დარეგულირებას უკავშირდება. ბიზნესმენი ამბობს, რომ მისთვის ბანკების მიერ არაპროფილური აქტივების ფლობა მიუღებელია, თუმცა ბიზნესმენს ეჭვეპარება, რომ პარლამენტი შესაბამისი კანონის მიღებას შეძლებს. თემურ ჭყონიას ასევე არ მოსწონს ყოფილი პარლამენტარების სხვადასხვა უწყებაში დასაქმების ტენდენცია და ამას ნონსენსს უწოდებს. ბიზნესმენმა ჩვენთან საუბარში კიდევ ერთი ბიზნეს გეგმა დაადასტურა და აღნიშნა, რომ სომხეთში McDonald's აუცილებლად ააშენებს. ინტერვიუ ვრცელი და საინტერესო იყო, ამიტომ შევეცადე ყველაზე საინტერესო თემებზე გამემახვილებინა ყურადღება. შენ ძალიან კარგად გამოგივიდა. მადლობა სალომე მეცხვარიშვილს.